ინციდენტი და დაპირისპირება პარლამენტის პლენარულ სხდომაზე რა მოხდა საკანონმდებლო ორგანოში. ჯეიმს აპატურაის ვიზიტი თბილისში ოფიციალური შეხვედრები და მხარდამჭერი განცხადებები. ცვლილებების საჯარო სამსახურის შესახებ კანონში პრეზიდენტის ადმინისტრაციაში არასამთავრობო ორგანიზაციებს შეხვდნენ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მოამბეს 15 საათზე მარიამ ვაშაძე წარმოგიდგენთ. ფიზიკური და სიტყვიერი დაპირისპირება საქართველოს პარლამენტში პლენარულ სხდომაზე ერთმანეთს ნაციონალური მოძრაობის დეპუტატი ნიკა მელია და პატრიოტთა ალიანსის წევრი ირმა ინაშვილი დაუპირისპირდნენ. დარბაზში სიტუაცია რამდენჯერმე დაიძაბა. თეონა მანაგაძე განავრცობს თემას და გვეტყვის დეტალებს. თეონა გისმენთ, რა მოხდა პარლამენტში. პარლამენტში დღეს სიტყვიერი და ფიზიკური დაპირისპირება დეპუტატებს შორის ნიკა მელიას გამოსვლას მოხდა. ნიკა მელიამ საკუთარი გამოსვლისას ისაუბრა საპრეზიდენტო არჩევნების შედეგებზე და პარლამენტის თავმჯდომარეს მან უწოდა კრიმინალების მფარველი. თავის მხრივ პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძემ ნიკა მელიას გამოსვლა უღირსაქციელად შეაფასა, რის შემდეგაც დაპირისპირება უკვე დაიწყო ირმა ინაშვილსა და ნიკა მელიას შორის. ნიკა მელიამ ირმა ინაშვილს სიტყვით გამოსვლის საშუალება არ მისცა, რასაც მათ შორის ფიზიკური დაპირისპირება მოხდა. კერძოდ ირმა ინაშვილმა ნიკა მელიას ფურცლები შეაყარა და ბოლოს საქმე იქამდეც მივიდა, რომ ზაზა პაპუაშვილმა უმრავლესობის წევრმა ნიკა მელიას ზურგიდან უკან ჩაარტყა. ამ დარბაზში მე ვხედავ რამდენიმე დიახაც კრიმინალს, ჩვეულებრივად კრიმინალს. ბატონი კობახიძე 1 და ბატონი ენზელკოიანი. ეს არის 2. თქვენ სინდისზე არის დიახაც როგორც მინიმუმ ერთი ადამიანის მკვლელობა ამ არჩევნების პროცესში არ გეგონოთ, რომ ხართ გამარჯვებულები. ეს იყო უპრეცედენტო მასშტაბური ძალადობა, რომელიც გაახორციელა თქვენმა გუნდმა და თქვენ ბატონო კობახიძე ხართ დამნაშავეების მფარველი. ბატონო ნიკა, სარკაში ჩაიხედეთ და დაინახავთ თქვენს დამარცხებულ სახეს. დაკარგულ სახეს არ შეიძლება მარცხმა ასე დაგაკარგინოთ სახე. სერცხვილია. მარცხსაც სჭირდება ღირსეული შეხვედრა, თქვენ ხართ უღირსი დამარცხებული. მე არ მომწოხართ თქვენ ძალიან, მაგრამ შვიდად გისმენთ ხოლმე. ყველა თქვენი სიტყვა არის შეურაცხყოფა ხოლმე ჩემთვის. მაგრამ გისმენთ და ნუ ხვერი ხარ. მიკროფონი. გამარჯვების დროს ესეთი დაჩაჩანაკებულები როგორ ხართ, გოცო? ხო მოიგეთ თქვენი ჭკუით. მოусმინეთ შვიდად თქვენთვის მიუღებელ აზრებს. გასაგები არას გეუბნებით? ღირსულად შევხვდით ჩვენ გამარჯვებას და ეს ისტერიკა რაც აქეთ ჩანს, ეს არის ზუსტად ის, რომ უღირსად შევხვდით საკუთარ მარცხს. ყველა გასამართლდებით დრო მოვა და დღეს მთელი ტრაგედია დამშვიდდით. თუ ვერ მშვიდდებით, შეგიძლიათ იმკურნალოთ, წამალი მიიღოთ, წყალი დალიოთ, ჰაერზე გახვიდეთ. თქვენთან არ ვაპირებ მე არავითარ დისკუსიაში შემოსვლას. ხმა ჩაიკმიდე ეხლა. გაჩუმდი და იჯექი მშვიდად. ჯერ ისედაც კვარტალში ერთხელ ჩდები პარლამენტში. წყნარად იჯექი მან. ცირკი დაიწყო თქვენმა კოლეგამ ბატონმა ნიკა მელიამ. ცირკი დაიწყო ნიკა მელიამ. მანდატურს ხო ჩაერიოს. კოლეგებო, ხო თავი შეიკავოთ, მოგვიწყეს კლოუნა და ოპოზიციის წარმომადგენლებმა, კონკრეტულმა წარმომადგენელმა, ხო თავი შეიკავოთ. ასე ხვდებიან ისინი საკუთარ მარცხს. ამ კლოუნადით შეხვდა ბატონი ნიკა მელია ნაცმოძრაობის წარე დამარცხებას, რასაც ჩვენ პირდებოდით. ერთხელ ჭუბი ჯობია მე მგონი და მართლა უნდა დაგილეწოთ თავყმა ყველას თქვენ. ეს მართლა კრიმინალები ესენ.
Korrektულად ბატონო ნიკა. Korrektულად. Კოლეგებო, გთხოვთ. მანდატურს ხო ჩაერიოს, კოლეგებო. გთხოვთ დამშვიდეთ. არაფერი არ ხდება კოლეგებო, ნაცმოძრაობა ვერ ეგუება მარცხს, მწარე მარცხს, რომელსაც დავბირდით. ამის გამოძახილია ეს ყველაფერი, ამიტომ მოგიწოდეთ დამშვიდეთ. აღნიშნული ინციდენტის შემდეგ ნიკამელიას მანდატური სამსახურმა პლენარულ სხდომათა დარბაზი დაატოვებინა. ნიკამელიას მცდელობის მიუხედავად მანდატური სამსახურმა მას არ მისცეს უფლება შესულიყო დაბრუნებული იყო სხდომაზე, რის შემდეგაც მელიამ პირველი შეფასება ინციდენტის თაობაზე მედიასთან უკვე სხდომათა დარბაზის მიღმა გააკეთა. ატოკეთ, ის გაიყვანე. ატოკე, ესე უნდა იდიეთ, ხო? არი ჩოგიკეტეს მე მგონი. არა, ეს არის უზრუნველყოფილი. სამაგერო თქვენ. რა, შეხედეთ, აი მანდატური სამსახური არის ქართული ოცნების რიგებში სამწუხაროდ. და ზაზა პაპუ ესენი არიან ხახნო. ყველაფერთან ერთად წარმოუდგენელი ლაჩები. უკნიდან მომპარავები, რა. აი, უგაი, ამათი ქართული ზაზა პაპუაშვილი ესენი არის ერთი ხელწერა, ხახნო, ეს წარმოუდგენელი. აბსოლუტურ უმრავლესობას მხოლოდ ერთი мотиваცია აქვს. რაც შეიძლება თავი გამოიჩინოს და ოპოზიციას თავს დაესხას, რომ მოეწყონოს ბიზინა ივანიშვილს. ნიკამელიასა და ირმაინაშვილს შორის შემდეგი დაპირისპირება მოყვა სხდომათა დარბაზში გიგაბოკერიას გამოსვლას. გიგაბოკერიამ საპარლამენტო უმრავლესობის წევრებს მოუწოდა, მიუხედავად იმისა, ოპოზიციონერ დეპუტატების გამოსვლები როგორი იქნება, მათ უნდა შეინარჩუნონ მშვიდობიანი განწყობა და უნდა მოусმინოს სწორედ ოპოზიციონერების გამოსვლებს. გიგაბოკერიას გამოსვლის პათოსი გააკრიტიკა ზაზა პაპუაშვილმა, რის შემდეგაც მათ შორის სიტყვიერი დაპირისპირება დაიწყო. გაჩვენდი ბიჭო, გაჩვენდი და გაჩერდი ბიჭო, გაჩერდი რა გაჩხელებს ნუ იქნებ შენ არ გელაპარაკები მე, არ გელაპარაკები, გაგაფრთხილე, ხო? თუ გინდა აგერ მოდი ერთი ორ სიტყვას გეტყვი და მიხვდები რას გეუბნები. ვერ გეტყვი, იმიტომ ხისავ არ შევა შენ თავში, ეგრე იმიტომ ეხავთ ამ ამბავს. ვინ გითხრათ, რასაუბრა კრიტიკული უნდა იყოს, უნდა თქვა, როგორ არ უნდა თქვა. აქ ვიღაცა სამის კულტურა თქვა, ასე ვიღაცას არა. ამიტომ ვიწევთ ამ მდგომარეობას. ვინ იყო ახლა აქ ისეთ სიტუაციაში, რომ თქვენთვის რამე ეთქვა და გადასულიყო იმჯებირს. თუ კრიტიკულად როგორ არ მოასწავლეთ, თქვენ რაღა უნდა ასწავლოთ, ხას ნუ გამაგიჟეთ თუ. რა უნდა ასწავლოთ, გამაგებინეთ, გიყურებთ ხალხი 8-ჯერ გაგაგდეს პოლიტიკიდან. გამოიწვიეთ თქვენ ეს პროვოკაცია და კიდე სხვისკენ რაღაცა ბოდიში მაინცით, რაღაც არასწორად მოიქეცით. ზის კაცი ყებს ხელების იმები და არ შეიძლება რანაირად ყვანიც იყოს ადამიანი არ უნდა გადახვიდე მის პირად შეურაცხყოფაზე. არსებობს ელემენტარული წესები ქცევის, თუ ვინმე თვლის, რომ დეპუტატი ხელს უშლის სხვა დეპუტატს გამოსვლაში, არსებობენ მანდატურები, არსებობს ამისთვის სხდომის წამყვანი, რომ მიიღოს ზომები. მაგრამ აქ ამაში კი არაა საქმე. აქ თქვენ წყობიდან გამოდიხართ შინაარსის და შეიძლება ზოგიერთ შემთხვევაში მანერების გამო თქვენი ოპონენტების და მერე წესებით მოქცევა კი არ გინათ. ქუჩური გარჩევის მოწყობა გინათ და ძალის და უმრავლესობის დემონსტრირება. ამ დროისთვის სხდომათა დარბაზში სიმშვიდეა, დეპუტატები დღის წესრიგით გათვალისწინებულ საკითხებზე მსჯელობენ. მე შეგახსენებთ, რომ დღის ბოლომდე კანონმდებლები განიხილავენ 2019 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტს და დაამტკიცებენ კიდეც დეპუტატებს მომავალი წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პარამეტრებზე ინფორმაციას ფინანსთა მინისტრი ივანე მაჭავარიანი პირადად გააცნობთ. მადლობ თეონა მანაგაძე საუბრობდა პარლამენტიდან. საქართველოს არჩეული პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი პრეზიდენტის რანგში პირველი ვიზიტით ბრიუსელში გაემგზავრება. ამის შესახებ საუბარი იყო კავკასიასა და ცენტრალურ აზიაში ნატოს გენერალური მდივნის სპეციალურ წარმომადგენელთან ჯეიმს აპატურაისთან დღევანდელ შეხვედრაზე. როგორც სალომე ზურაბიშვილმა აღნიშნა, შეხვედრებს ნატოსა და ევროკავშირში გამართავს. დღევანდელ შეხვედრას ნაყოფიერი უწოდა და განაცხადა, რომ ნატო საქართველოს მხარდაჭერას განაგრძობს ჯეიმს აპატურაიმ. მისი განმარტებით, ნატომ და საქართველომ ერთად უნდა იმუშაონ იმისთვის, რომ საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობის მიზანი ქვეყნის ნატოში გაწევრიანებასთან დაკავშირებით შესრულდეს. შეხვედრაზე ასევე საუბარი იყო ნატო საქართველოს მე 2019 წლის დაგეგმილ ღონისძიებებზე, რუსულ აგრესიაზე, ეგრეთ წოდებულ ბორდერიზაციაზე და ქვეყანაში არსებულ პოლარიზებულ გარემოზე.
ნატო აგრძელებს საქართველოს მხარდაჭერას. მე ვისაუბრე ჩვენს პარტნიორობაზე და ამ პარტნიორობის მიმართ ნატოს ურყევ პოზიციაზე. საქართველოს ევროატლანტიკური მისწრაფების მიმართ მხარდაჭერაზე. მე მივესალმე არჩეული პრეზიდენტის გზავნილებს, რომლებზეც მან Financial Times-ში გამოქვეყნებულ სტატიაში ისაუბრა. სალომე ზურაბიშვილი ამბობს, რომ საქართველოს მოქალაქეების ნებას გაატარებს, რაც საქართველოს ნატოში გაწევრიანებაა და ჩვენ ვიმუშავებთ, რომ ეს მოხდეს. ასევე ვისაუბრეთ იმ პოლარიზებულ გარემოზე, რაც საქართველოში. ამ თემით დაიწყო ზურაბიშვილმა საუბარი აგრეთვე გეგმებზე პოლიტიკური დისკუსიის წარმართვის შესახებ, რომელსაც ნატოს წევრი ქვეყნები მიესალმებიან. ძალიან კმაყოფილი ვარ ამ შეხვედრით და მისი გზავნილებით დავბრუნდები ბრიუსელში. მინდა სალომე ზურაბიშვილს ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო. შინაარსი ჩვენი საუბრის იყო ჩვენი თანამშრომლობა ნატო და საქართველოს შორის ის მუდმივი მხარდაჭერა, რითაც ჩვენ სარგებლობთ ყველა იმ მთავარ საკითხებზე, რომელიც არის ჩვენი ქვეყნის მთავარი გამოწვევები, ეს არის ტერიტორიული მთლიანობა, კონფლიქტები, საოკუპაციო ხაზი, ჩვენი საერთოდ უსაფრთხოება და უსაფრთხოების გაზრდა ჩვენი მოსახლეობისთვის. ნატო არის მზად რომ იყოს ძალიან აქტიური ჩვენთან, გრძელდება ის ვიზიტები, რომელიც ამ ბოლო პერიოდში ძალიან გახშირდა და ეს არის ნიშანი ამ პოლიტიკური მხარდაჭერის და მეც ის გავიმეორე, რომ პირველი ჩემი ვიზიტი დაიწყება ბრიუსელით, სადაც ნატოც და ევროკავშირი მდებარეობს და აუცილებელი არის, რომ ჩვენ ეს კავშირები კიდევ უფრო გავაძლიეროთ. ჩვენ გვსურს კიდევ უფრო მეტი ნატო საქართველოში და მეტი საქართველო ნატოში მომდევნო წელს. ამის შესახებ ჯეიმს აპატურაიმ საქართველოს პრემიერთან შეხვედრის შემდეგ განაცხადა. საუბრის მთავარი თემა იყო საქართველოს ნატოს ურთიერთობებში მიღწეული პროგრესი და მდგრადი რეფორმები, რომელიც საქართველოში ხორციელდება. შეხვედრაზე აღინიშნა, რომ 2018 წელი განსაკუთრებით წარმატებული იყო ნატო-საქართველოს ურთიერთობებში და თვალსაჩინოა მიმართულებით ბოლო წლებში მიღწეული პროგრესი. მამუკა ბახტაძის განცხადებით, საქართველოს ევროატლანტიკური მისწრაფება მთავრობის მაღალი დონის პრიორიტეტია, რასაც ქართველი ხალხის მხარს უჭერს. შესანიშნავი შეხვედრა მქონდა საქართველოს პრემიერ-მინისტრთან, ვისაუბრეთ საკითხების ფართო სპექტრზე. უპირველეს ყოვლისა განვიხილეთ მდგრადი რეფორმების კურსი და საქართველოს მდგრადი წინსვლა ჩრდილო-ატლანტიკური ალიანსისკენ. პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა, რომ მთავრობის მტკიცე განზრახვაა ქართველი ხალხის ნების აღსრულება, რაც ქვეყნის ევროატლანტიკურ მომავალს გულისხმობს. მე რა თქმა უნდა აღვნიშნე ჩვენს მიერ ნაკისრი მტკიცე ვალდებულება, რომ ყველა ამ მიზნის მიღწევაში სრული მხარდაჭერა უზრუნველყოთ. განვიხილეთ ამის კონკრეტული გზები და შევეხეთ შავი ზღვის აუზში მეტ უსაფრთხოებას, საქართველოში რეფორმების განხორციელების მიმართულებით მეტი მხარდაჭერის უზრუნველყოფას, რაც უკვე ხორციელდება. ასევე ვისაუბრეთ პრაქტიკულ საოპერაციო საკითხებზე, თუ რა შეიძლება გავაკეთოთ ერთობლივი ძალისხმევით. მომდევნო წელს მეტ ნატოს იხილავთ საქართველოში, გვექნება ბევრი მაღალი დონის ვიზიტი ქვეყანაში და ამით ქართველი ხალხი დაინახავს, რომ ძალისხმევა ქმედითია. ნატოს გააზრებულად აქვს ნაკისრი ვალდებულება საქართველოს მიმართ. ასევე ვისაუბრეთ არჩევნების შედეგებზე. პრემიერ-მინისტრს მივულოცე არჩევნების ჩატარება, მაგრამ გამოთქვით გარკვეული წუხილი პოლიტიკური დიალოგის პოლარიზაციის თაობაზე. პრემიერ-მინისტრი ამას აცნობიერებს და აცხადებს, რომ ქართველ ხალხს სურს მშვიდი და ნაკლებად პოლარიზებული დისკუსია სამომავლოდ. ნატოში ჩვენ გვსურს ინკლუზიური პოლიტიკური პროცესი. პრემიერ-მინისტრი აცხადებს, რომ ქართველ ხალხსაც ეს სურს. ამდენად ძალიან დამაიმედა მისმა სიტყვებმა. ჩვენ ორივეს გვსურს კიდევ უფრო მეტი ნატო საქართველოში და მეტი საქართველო ნატოში მომდევნო წელს. ჯეიმს აპატურაი საქართველოში ვიზიტის ფარგლებში საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრად შეხვდა. საგარეო უწყებაში განხილვის მთავარი თემა ნატო-საქართველოს სამომავლო გეგმები, შავი ზღვის უსაფრთხოება და ერთობლივი წვრთნები იყო. აპატურაიმ შეხვედრის დაწყებამდე საქართველოში ჩატარებული საპრეზიდენტო არჩევნების შეფასდა და აღნიშნა, რომ პოზიტიური შეფასებების მიუხედავად ხარვეზების დაფიქსირდა, რაზეც ხელისუფლების მხრიდან რეაგირებაა საჭირო. მან ვიზიტის ფარგლებში დაგეგმილ შეხვედრებზეც ისაუბრა. ვიზიტის მთავარი მიზეზია პოლიტიკურ კონტექსტში შევინარჩუნოთ მდგრადი რითმი ბრიუსელში გამართული საგარეო მინისტერიალის შემდეგ და მომავალი წლისთვის მზადება. მინისტრ ზალკალიანს მინისტერიალზე შთამბეჭდავი გამოსვლა ჰქონდა საქართველოს მისწრაფებებთან დაკავშირებით. გააგრძელოს ნატოს წევრობისკენ სვლა, განახორციელოს აუცილებელი რეფორმები, საერთაშორისო უსაფრთხოებაში შეიტანოს აუცილებელი წვლილი. აჩვენოს, რომ საქართველო არის ჩვენი საერთო უსაფრთხოების კონტრიბუტორი. ჩვენ დღეს განვიხილავთ საქართველოსადმი ნატოს მხარდაჭერის გაგრძელებას. ქართველები იხილავენ უფრო მეტ ნატოს
საქართველოში. ჩვენ ასევე უნდა შევასრულოთ კონკრეტული სამუშაო, უნდა გავსაზღვროთ კიდევ რისი გაკეთება შეგვიძლია ერთად, რომ დავეხმაროთ საქართველოს რეფორმებში და გავაგრძელოთ დემოკრატიული განვითარება. Ქონდა საუბარი 2019 წლის გეგმებზე, ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებები გეგმება ნატოსთან თანამშრომლობის კუთხით, ჩვენ რა თქმა უნდა ვისაუბრეთ იმ მნიშვნელოვან პროგრესზე, რომელიც საქართველოს აქვს პრაქტიკული ინსტრუმენტების შესრულების თვალსაზრისით და ასევე ნატოში გაწევრიანების პერსპექტივასთან დაკავშირებით ძალიან პოზიტიურად იყო შეფასებული ჩვენი მონაწილეობა ნატოს ბოლო მინისტერიალში, ასევე ჩვენი მხრიდანაც მაღალი შეფასება მიეცა ნატოს გენერალური მდივნის განცხადებებს, რომელიც გააკეთა საქართველოს გაწევრიანების პერსპექტივასთან დაკავშირებით, კერძოდ მისი გამონათქვამი, რომ ნატო აგრძელებს საქართველოს მზადებას გაწევრიანებისთვის, არის უაღრესად მნიშვნელოვანი გზავნილი. პრეზიდენტის ადმინისტრაციაში არასამთავრობო ორგანიზაციებთან შეხვედრა გაიმართა. შეხვედრის მთავარი თემა საკანონმდებლო ინიციატივა იყო, რომლის მიხედვითაც პრეზიდენტის ადმინისტრაციის თანამშრომლები არა საჯარო მოხელებად, არამედ ადმინისტრაციული ხელშეკრულებით დასაქმებულ პირებად ჩაითვლებიან. არასამთავრობოებმა პრეზიდენტის საპარლამენტო მდივნის და მრჩევლისგან ინფორმაცია მიიღეს და საკუთარი პოზიცია გააცნეს. ნათია ქენქაძე ჩაგვერთვება დეტალებით, ნათია გისმენთ. არასამთავრობოები ისევე როგორც ადმინისტრაციის წარმომადგენლები მიიჩნევენ, რომ ეს საკანონმდებლო ინიციატივა არის კონსტიტუციასთან შეუსაბამო, არღვევს ადმინისტრაციაში დასაქმებული საჯარო მოხელეების უფლებებს და საფრთხეს უქმნის საჯარო მმართველობის რეფორმას. არასამთავრობოები ამბობენ, რომ ამ ინიციატივის კანონად ქცევის შემთხვევაში შეიქმნება ძალიან საშიში პრეცედენტი და ისინი თვლიან, რომ ინიციატივის ერთადერთი მიზანი არის, რომ პრეზიდენტის ადმინისტრაციაში დასაქმებული საჯარო მოხელეები, რომლებიც კონკურსის წესით არიან შერჩეული სამსახურიდან გათავისუფლდნენ და მათ ნაცვლად უკვე კონკურსის გარეშე სასურველი კადრების აყვანა მოხდეს. არასამთავრობოები დარწმუნებულები არიან, რომ იმ შემთხვევაში თუ პარლამენტი ამ კანონს მიიღებს, საკონსტიტუციო სასამართლოს ექნება ყველანაირი საფუძველი იმისთვის, რომ ის გააუქმოს, რადგან ისინი არ ცხადებენ, რომ ის ცალსახად არაკონსტიტუციური, ამიტომ კიდევ ერთხელ მათ გამოხატეს მზადყოფნა, რომ პრეზიდენტის ადმინისტრაციის თანამშრომლების უფლებები საკონსტიტუციო სასამართლოში დაიცვან. რჩება რა თქმა უნდა ერთადერთი ეჭვი, რომ კანონი მიღებულია სწორედ იმიტომ, რომ ახალმა პრეზიდენტმა თვითონ დააკომპლექტოს საკუთარი კადრებით პრეზიდენტის ადმინისტრაცია, თუმცა ეს რისკი არ უკავშირდება მხოლოდ მოქმედი თანამშრომლების მიერ სამსახურის დაკარგვას, გრძელვადიან პერსპექტივაში ქმნის ეს ძალიან ცუდ ტენდენციას, რომ ყოველი ახალი პრეზიდენტის შემდეგ მოხდება მთლიანად ადმინისტრაციის, მთლიანად აპარატის გამოცვლა. ეს ცვლილებები ცალსახად არის არაკონსტიტუციური, ეწინააღმდეგება კონსტიტუციას, ასევე საჯარო სამსახურის შესახებ კანონის პრინციპულ დებულებებს. ჩვენ საკონსტიტუციო სამართალწარმოების ფარგლებში ქონდა საქმე, სადაც საკონსტიტუციო სასამართლომ მსგავსი ნორმა ცნო არაკონსტიტუციურად და ამ შემთხვევაში თუ პარლამენტი მიიღებს ასეთ კანონს, ეს იქნება რა თქმა უნდა კვლავ არაკონსტიტუციური. არა მხოლოდ პრეზიდენტის ადმინისტრაციაში დასაქმებული ადამიანების მიმართ, არამედ ზოგადად საჯარო სექტორში დასაქმებული ადამიანების მიმართ ეს იქნება საშიში გზავნილი, რომ ნებისმიერ დროს ისინი შეიძლება კანონის დაცვის სფეროდან უცებ გამოიყვანონ და მათ არანაირი უფლებები არ დაუტოვონ. მე ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ აქ არ ეხება საქმე იმ კატეგორიის დასაქმებულ ადამიანებს, რომლებიც არიან პრეზიდენტის მიერ პირადად შერჩეული, მაგალითად მრჩევლები და თანამდებობის პირები. აქ საქმე ეხება იმ ადამიანებს, რომლებიც 10 წელი და მეტი ზოგიერთი ყველა პრეზიდენტის პირობებში მუშაობდა. პოლიტიკური ხელმძღვანელები შეიძლება შეიცვალონ, პარტიული წარმომადგენლობები შეიძლება შეიცვალონ არჩევნების შედეგად, მაგრამ ძირითადი ბირთვი არ უნდა ხდებოდეს პოლიტიკური გემოვნების მიხედვით ცვლილებას დაქვემდებარებული, იმიტომ რომ მაშინ წარმოუდგენელია ყველა დაწყებული საქმეები, სადღაც გამოეკიდება ჰაერში, ის ფული, რომელიც დახარჯულია ჩვენი პარტნიორების მიერ, გაიფანტება, ჩვენი რეფორმატორული იმიჯი სერიოზულად დაზიანდება. ამ თემასთან დაკავშირებით პრეზიდენტის ადმინისტრაციაში დღეს კიდევ ერთი შეხვედრა გაიმართება 17 საათზე ახელდებიან დონორი ორგანიზაციებისა და საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს. მადლობთ ნათია, ეს ნათია ქენქაძე იყო. საჯარო სამსახურის შესახებ კანონში ცვლილებასთან დაკავშირებით განმარტებებს აკეთებენ უმრავლესობაში. დეპუტატების თქმით, საკითხი ჯერ გადაწყვეტილი არ არის და ცვლილებების შეტანა არგუმენტების წარმოდგენის შემდეგ მოხდება. საბოლოო კომიტეტიც კი მერე ჩატარდება, როცა გუნდი შეჯერდება, არგუმენტებს გაცვლის მსჯელობა იქნება, ამიტომ შეურაცხყოფებს კიდევ ერთხელ ვიმეორებ. ჯობია არგუმენტები გავცვალოთ
საქმიანად ვილაპარაკოთ, ჩვენ გვაქვს საჯარო სამსახურის შესახებ ძალიან კარგი პოზიტიური კანონი, რომელიც ყველამ ასეთად აღიარა, აქედან გამომდინარე ამ პრინციპების წინააღმდეგ არანაირი გადაწყვეტილება არ იქნება. ინიციატივის დარეგისტრირებამ კანონის ძალაში შესვლამდე საკმაოდ გრძელი გზა არის გასავლელი და ამ გზაზე ჩვენთვის თითოეული ადამიანის და დაინტერესებული პირის განსაკუთრებით ჩვენი გუნდის წევრების არგუმენტები საინტერესო და მნიშვნელოვანია და ვაპირებთ ამ გზით ვიაროთ და მესამე ძალიან მინდა ვთხოვო ყველას, რომ ჩვენ არგუმენტებზე ვლაპარაკობთ და არა სიძულვილის ენაზე, რომელიც სამწუხაროდ მენიშნება, რომ თითქოს პოლიტიკურ სტანდარტად ვაქციეთ ამ ქვეყანაში. 7 ნოემბრის საქმეზე ჩვენმა მისცა დღეს ლევან გაჩეჩილაძე მანამდე კი სასამართლომ ზვია ძიძიგურს მოусმინა. ძიძიგურმა სასამართლოს უამბობ 11 წლის წინ გამართებულ მოვლენებზე და თქვა, რომ ოპოზიციონერებმა მშვიდობიანი პროტესტი გამოთქვეს, თუმცა ხელისუფლებამ ისინი ძალისმიერი მეთოდით დაარბია. თეუნა ხუბულავა განავრცობს თემას, თეუნა გისმენთ. მარიამ, როგორც სახელმწიფო ბრალდება ამბობს, ამოწმების ჩვენება იყო საკმაოდ მნიშვნელოვანი, რადგან ისინი თავად იყვნენ მთავარი მონაწილეები იმ საპროტესტო აქციების, რაც მიმდინარეობდა 2007 წელს და ასევე ამ საპროტესტო აქციების ორგანიზატორები. როგორც ლევან გაჩეჩილაძემ, ასევე ზვია ძიძიგურმა სასამართლოს უთხრეს, რომ მთავარი მოტივი, რისთვისაც იგეგმებოდა ეს მათი თქმით მშვიდობიანი აქციები, იყო ის, რომ საკმაოდ დიდი იყო აგრესია იმჟამინდელი ხელისუფლების მხრიდან და ოპოზიციის წარმომადგენლები ითხოვდნენ, რომ ჩატარებულიყო საპარლამენტო არჩევნები. მათ ისაუბრეს კონკრეტულად 7 ნოემბერს გამართულ აქციაზე და თქვეს, რომ სპეცდანიშნულების რაზმმა არაერთ მოქალაქეს, მათ შორის თავად მათ ფიზიკური დაზიანებები მიაყენა. ისაუბრეს იმაზე, რომ გამოყენებული იყო რეზინის ტყვიები და ლევან გაჩეჩილაძემ განმარტა, რომ ის დაშავდა საკმაოდ ძლიერად და ამის შემდეგ მოხდა საავადმყოფოში. ძალიან ბევრი ხალხის გამოსვლა დაიწყო რუსთაველის გამზირზე. და ამ ბევრი ხალხის გამოსვლას პასუხად მოყვა სადამშელო ღონისძიება. ამ სადამშელო ღონისძიებაში ღებულობდნენ ნიღბიანი ადამიანები მონაწილეობას. დარბევა დასრულდა იმით, რომ მოხდა ჭყლეტა, სერიოზული დიდი ჭყლეტა იყო პარლამენტის კიბეებთან. მე მოვყევი ამ ჭყლეტაში, გაზსაც უშვებდნენ, რეზინის ტყვიებსაც ისროდნენ, მონება დავკარგე. ჩემმა მეგობრებმა შემიყვანეს პარლამენტში, მე მაშინ პარლამენტის წევრი გახდით და იქ რამდენიმე ხანი დამჭირდა იმისათვის, რომ გონებაზე მოვსულიყავ. ხალხიდან იპარავდნენ ლიდერებს, განსაკუთრებით ლიდერებს, შეყავდათ თავის იმაში და არნახულად წემდნენ. რა, მე დავინახე პირველი როგორც ჩემი ძმა არაფერი ლიდერი არ იყო, მაგრამ პირველი გია მოიპარეს, რაღაცა რკინის ჩაარტყეს, ეს სისხლიანი ქონდა და აი მაგას უკვე რო უყურებდი და რაღაც გაბრაზებულ ნოტებზე რო ვიყავი და უცებ მეც შემithრიეს და იქ უკვე ფიზიკურად ვეღარ გავძელი იმ დონეზე თავის დაცვა, რომ გავითიშე რა მოკლედ და თვალი გავაღე სასწრაფო დახმარების მანქანაში. ძალიან დასახიჩრებული და დავინახე როგორ მე და ჩემი ძმა მივყავართ ერთ სასწრაფოს მივყევართ. 7 ნოემბრის აქციის დარბევის საქმესთან ერთად გაერთიანებული არის ტელეკომპანია იმედში შეჭრის ეპიზოდი და ასევე ბადრი პატრიკაციშვილის ქონების დათმობის საქმეც. ამ საქმეში სულ არის 5 ბრალდებული, ექს-პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი, გიგი უგულავა, ვანო მერაბიშვილი, ზურაბადეიშვილი და დავით გეზერაშვილი. დღეს დაკითხული მოწმეების ნაწილი იყვნენ პოლიტიკოსები, რომელთა ჩვენებებში ჩვენ ფაქტიურად მოვისმინეთ პოლიტიკური შეფასებები. შესაბამისად მათ მიმართ სამართლებრივი კითხვები ჩვენ არ ქონდა, იმიტომ რომ პოლიტიკურ ნაწილზე მიდიოდა საუბარი და მათი ჩვენება კიდევ ერთხელ დასტურებს, რომ მოცემული საქმე არის პოლიტიკური საქმე, პოლიტიკური შინაარსის მატარებელი. იმჟამინდელ ხელისუფლების წარმომადგენლები, ოპოზიციის წარმომადგენლებს აბრალებდნენ, ესე ვთქვათ, ხელისუფლების გადატრიალების ორგანიზებას და სწორედ ამიტომაც ისმოდა შეკითხვა, თუ რა მოთხოვნით იქნა გამოსული ხალხი და ეს ძირითადად შეეხებოდა საპარლამენტო არჩევნების კონსტიტუციურ ჩარჩოებში დაბრუნებას და ასევე მათ ისაუბრეს 2007 წლის 7 ნოემბრის გამართებულ მოვლენებზე, თუ როგორ მოხდა ანგარიშტორება არა მხოლოდ იქ შეკრებილ ადამიანებს, არამედ საპროტესტო აქციის ორგანიზატორებზე, როგორ იქნა ნაცემი, როგორც ლევან გაჩეჩილაძე, ასევე ზვია ძიძიგური. როგორც მოისმინეთ, ადვოკატის შეფასება ის პოლიტიკურს უწოდებს ამ საქმეს და ამბობს, რომ მათი დაცვის ქვეშ, მისი დაცვის ქვეშ მყოფების მამხილებელი ჩვენებები დღეს სასამართლოს არ მოусმენია. ათეულობით მოწმე არის უკვე ამ საქმის ფარგლებში დაკითხული და კვლავ სახელმწიფო ბრალდების მტკიცებულებების გამოკვლევით პროცესი 22 დეკემბერს განახლდება.
მადლობ თეონა სასამართლოდან თეონა ხუბულავა გვერდთვებოდა. მოქალაქე გეორგ სარქისიანის კლუბის საქმესთან დაკავშირებით ადამიანის უფლებათა ცენტრმა გარდაცვლილის დასთან მარია სარქისიანთან ერთად ბრიფინგი გამართა. როგორც ცენტრის იურისტი დიმიტრი ნოზაძე აცხადებს, აღნიშნულ საქმეზე დაწყებული გამოძიება არასწორი კვალიფიკაციით მიმდინარეობს. ადამიანის უფლებათა ცენტრის თქმით, მკვლელობის საქმეში მონაწილეობდა 9 პირი და დაკავებული კი მხოლოდ 5-ია. ადამიანის უფლებათა ცენტრი მოუწოდებს პროკურატურას მუხლის გადააკვალიფიციროს და 100-მერვე მუხლიდან გამოძიება დაიწყოს 119 მუხლის მეორე ნაწილით, რაც განზრახ მკვლელობას ჯგუფურად განსაკუთრებით სისასტიკით ჩადენას გულისხმობს. სარქისიანი 2018 წლის 12 ივლისს მოკლეს. ეს არის წინასწარ განსაზღვრული მკვლელობა ჯგუფური სასტიკი. პროკურატურა არ იძიებს ამ საქმეს სათანადოდ, როგორც არის საჭირო. ვთხოვ, რომ პასუხისგებაში მისცენ არა მხოლოდ ის ერთი პირი, არამედ ისინი, ვინც იყვნენ თანამონაწილეები მკვლელობის. ჩვენი მოთხოვნა რომ მოხდეს სწრაფი გამოძიება, მოხდეს საქმეზე კვალიფიკაციის შეცვლა და საქმეს მიეცეს სწორი კვალიფიკაცია, ის კვალიფიკაცია, რაც რეალობაში გვაქვს. იგივე მოწმეების ჩვენებიდან, იგივე ექსპერტიზის დასკვნიდან, თუმცა ყველა ექსპერტიზის დასკვნა დღის მდგომარეობით არ არის მოსული და დაისაჯონ დანაშაულის ჩამდენი პირები. სამართალ წარმოება თანასწორობისთვის ანგარიშის შედეგებს საქართველოს დემოკრატიული ინიციატივა აქვეყნებს. პროექტის ფარგლებში მოხდა საქართველოს 6 მუნიციპალიტეტში მცხოვრები ეთნიკური და რელიგიური უმცირესობების წარმომადგენელ ქალთა უფლებრივი და სამართლებრივი მდგომარეობის გაანალიზება. კვლევის ავტორების განცხადებით, გამოიკვეთა რამდენიმე მნიშვნელოვანი პრობლემა, ესენია ნაადრევი ქორწინება, უფლებების და თავისუფლების თაობაზე ცოდნის სიმწირე, ენობრივი ბარიერები, ამასთანავე რეგიონებში კვლავ გამოწვევად რჩება სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან ადეკვატური რეაგირება. პროექტის ფარგლებში იურისტები 2104 უფასო იურიდიული კონსულტაცია გასცეს, 29 ქალს გაეწია სრულყოფილი სამართლებრივი დახმარება, ასევე ერთი საქმე თბილისში პოლიციის მაღალჩინოსნის მხრიდან ქალის მიმართ ძალადობა სტრასბურგში გაიგზავნა. შედეგების და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის მოადგილე გიგაური პანკისის ხეობის უხუცესთა საბჭოს გამგეობის წევრებს დუიში შეხვდა. ხეობის უხუცესებმა ყურადღება გაამახვილეს ბოლო წლებში არსებული გაუცხოების პროცესის შემოbrunებისა და საზოგადოებასთან ხეობის ინტეგრაციის გაუმჯობესებაზე ისაუბრეს. როგორც გიგაურმა შეხვედრაზე განაცხადა, ხეობის მოსახლეობის თხოვნა ხელისუფლებამ გაითვალისწინა და 2019 წლიდან პანკისში საცხენოსნო სკოლის მშენებლობასთან დაკავშირებით მიიღო გადაწყვეტილება. მან ასევე დაანონსა ხეობაში კულტურის და სათემო სახლების მშენებლობა. უხუცესებთან შეხვედრაზე საუბარი შეეხო ასევე ხეობაში ტურიზმის განვითარების, ეკონომიკური, სოციალური და ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელების და სამშვიდობო პოლიტიკის გაძლიერების საკითხს. დღესვე პანკისის ხეობაში ეთნიკური კისტების დასახლებიდან 200 წლის აღსანიშნავად გაიმართება შეჯიბრი დოხში. ფოჩი ნიკო ნიკოლაძის კოშკში, რომელიც რამდენიმე თვის წინ გაიხსნა ჭერი დაზიანდა. ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების განცხადებით, სამუშაოები უხარისხოდაა ჩატარებული და ხარვეზი უკვე ჩაბარებულ ობიექტში გამოვლინდა. მუზეუმის დირექტორის განმარტებით კი მშენებელი კომპანია პრობლემას რამდენიმე დღეში მოაგვარებს. ერთი თვე არ არის გაკეთებულია და ნახეთ რა მდგომარეობაში იმყოფება. აი ასე ანგრევს მიზანმიმართულად აი ამ ქვეყანას დღევანდელი ხელისუფლება ივანიშვილის მეთაურები ივანიშვილის ხურუშტებზე კეთდება საქართველოში აბსოლუტურად ყველაფერი და ხურუშტის შედეგი ნახეთ აგერ რა არის. მიშენების ნაწილში, შემინულ კონსტრუქციაში ერთ-ერთი ძლიერი წვიმის დროს რამდენიმე ადგილას ჩამოვიდა წყალი. ბანდაჯ ჯგუფის წარმომადგენელი ბატონი რამაზიმის მშენებლები მოვიდნენ ადგილზე, შეისწავლეს პრობლემა და გადაწყდა, რომ ეს ჭერი მოხსნილიყო, ის არ ჩამოვარდნილა, არ ჩამოქცეულა. ჭერი მოიხსნა, ადგილზე მოხდა ლოკალური შესწავლა იმ პრობლემური ადგილების, დაისახა გეგმა და უახლოეს დღეებში მოხდება ამ დაზიანებების აღმოფხვრა. სიყვარულით სავსე ქალაქი დედაქალაქში წელს საახალწლო ღონისძიებებს სწორედ ამ სლოგანით გაიმართება. ამის შესახებ დღეს კახაკალაძემ დედაქალაქის მთავრობის სხდომაზე განაცხადა. მერის თქმით, საახალწლო ღონისძიებები 28 დეკემბრიდან 7 იანვრის ჩათვლით გაიმართება. დღის წესრიგით გათვალისწინებული საკითხების განხილვამდე კალაძემ თბილისის ანძის მოდერნიზაციაზეც ისაუბრა და თქვა, რომ ორი სახის კონცეფცია პროექტისთვის უკვე შემუშავებულია, რომლის ფარგლებშიც ანძაზე რესტორანი და პანორამული გადმოსახედი განთავსდება. გარდა ამისა, იგეგმება ვიზიტორთა ცენტრის შექმნაც, რომელიც 300-ზე მეტ ადამიანს მიიღებს. 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნებზე საქართველოში არსებული პოლიტიკური ვითარება სამოქალაქო ჩართულობის ცენტრის ორგანიზებით მორგი სადისკუსიო შეხვედრა გაიმართა. მოწვეული სტუმრები შენების მოძრაობის ლიდერი დავით უსოფაშვილი და საზოგადოებრივი და პოლიტიკურ ურთიერთობათა აკადემიის დირექტორი ანალიტიკოსი კოჩა მირცხულავა იყვნენ. დისკუსია ფრიდრიხ ნაუმანის ფრონტში გაიმართა.
ტყიბულში მინდელისა ძიზიგურის სახელობის შეხვედრაში დასაქმებულები ქვანახშირის მოპოვებით სამუშაოების დროულად აღდგენას ითხოვენ. ერთ-ერთმა მეშახტემ ხვიჩა გაბუნიამ ქუთაისში ბრიფინგი გამართა და განაცხადა, რომ ამ დრომდე გაურკვეველია რა ბედიელის შახტებს. გაბუნია იჭობს, რომ შესაძლოა ისინი დაიხუროს, შესაბამისად მიმართავს მთავრობას აღდგეს მუშაობა და ეტაპობრივად გაუმჯობესდეს უსაფრთხოების პირობები. მეშახტეები სახელმწიფოს ვადას 1 იანვრამდე აძლევენ, წინააღმდეგ შემთხვევაში მასობრივ საპროტესტო აქციებს აანონსებენ. ჯანდაცვის ეროვნულმა ცენტრმა აჭარის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრს 3 მაღალი გამავლობის ავტომანქანა, 7 კომპიუტერი, ტელეფონები და კომუნიკაციის სხვა საშუალებები გადასცა. პროექტი შიცის, ტუბერკულოზის და მალარიის წინააღმდეგ ბრძოლის გლობალური ფონდის მხარდაჭერით განხორციელდა. რაც აჭარის რეგიონში სკრინინგის და დროული დიაგნოსტიკის მიზნით მოსახლეობასთან უშუალო გასვლებს ითვალისწინებს. აჭარა უკვე შეუერთდა ნულოვანი ტუბერკულოზის ინიციატივას, დღეს ბათუმში შიცთან, ტუბერკულოზთან და ცეჰეპატიტთან ბრძოლის ინოვაციებს სპეციალური კონფერენციაც მიეძღვნა. ნულოვანი ტუბერკულოზის ინიციატივის ფარგლებში გაფორმებული მემორანდუმის საფუძველზე, რომელიც გაფორმდა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ჯანდაცვის სამინისტროსა და გლობალურ ფონდს შორის, გადმოგვეცა 3 მაღალი გამავლობის ავტომობილი და სწორედ მთავარი აქცენტი არის, რომ არა პაციენტი მიდის ამ შემთხვევაში ექიმთან, არამედ ექიმთა ჯგუფი, გუნდი გადის თითოეულ პაციენტთან, ბენეფიციართან. ეს 3 მანქანა მოემსახურება სკრინინგს, ტუბერკულოზის, შიცისა და ცეჰეპატიტის გამოსავლენად ადგილობრივ მოსახლეობაში, ანუ რომ მივიდნენ რაც შეიძლება ახლოს მოსახლეობასთან, სოფლებში, დასახლებებში. ამისთვის იქნება საჭირო ასევე კომპიუტერები იქნება ჩართული ეგრეთ წოდებულ ეხოქსელში. ქალთა ეკონომიკური გაძლიერების მხარდასაჭერად ამ სახელწოდებით სახვითი ხელოვნების მუზეუმში მეწარმე ქალთა ნამუშევრების გამოფენა მოეწყო. ექსპოზიციაზე წარმოდგენილი იყო თექაზე შექმნილი ნახატები, ასევე ტილოზე შექმნილი ნამუშევრები. გამოფენის ფარგლებში გაიმართა კვლევის პრეზენტაციაც, რომელიც ქალთა მფლობელობაში არსებული საწარმოების მდგომარეობას ეხება. ჩვენი მიზანი არის, რომ რაც შეიძლება მეტ ჩართული იქნეს მეწარმეობაში, რაც შეიძლება უფრო მეტად შევქმნათ ყველა არსებული მდგომარეობიდან გამომდინარე რეალური პირობები იმისთვის, რომ ქალებს, მეწარმეებს ჰქონდეთ შესაძლებლობა არა მარტო წამოიწყონ თავიანთი ბიზნესი, არამედ გააფართოონ. დღევანდელ გამოფენაზე წარმოდგენილი არის თექა და ხელთნაკეთი ნახატები. მიზანი არის, რომ ჩემი ნამუშევრები გაიყიდოს, გამოფენა ხალხმა ნახოს, გაიცნოს. იაპონიის ელჩმა ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტებთან გამართა შეხვედრა. დიპლომატმა იაპონიის კულტურაზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ მისი გავლენა ბიზნესის წარმატებაზე საკმაოდ დიდია. ღონისძიება კითხვა-პასუხის რეჟიმში წარიმართა. სტუდენტები დაინტერესდნენ, როგორია იაპონიის ეკონომიკური გეგმები საქართველოსთან მიმართებით. ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტებთან შეხვედრა და საჯარო ლექციის ჩატარება ჩემთვის როგორც იაპონიის ელჩისთვის ძალიან სასიხარულოა. მე მათ ვესაუბრე იაპონური კულტურის შესახებ, თუ რა გავლენას ახდენს მისი სპეციფიკა ბიზნესზე. დარწმუნებული ვარ, საქართველო და იაპონია ეკონომიკური თვალსაზრისით საკუთარ ურთიერთობებს განავითარებენ. ძალიან მჭიდრო ურთიერთობები გვაქვს იაპონიასთან, იაპონურ მეცნიერებთან. ბევრი ჩვენი მეცნიერი მოღვაწეობს იაპონიაში, დიდ ექსპერიმენტებში მონაწილეობენ და გვაქვს ძალიან კარგი შედეგები. იაპონიის ელჩო გვეხმარება იმაში, რომ დავდოთ ახალი კონტრაქტები წამყვან იაპონურ ფირმებთან. მომბე ამ დროისთვის დასრულებულია, მე გემშვიდობებით, თქვენ კი დღის სიახლეებს გაეცანით 1 TVG-ზე. მე ვარ სოფო მთიულიშვილი და ეს ახალი კვირა. დღეს კალიფორნიაში ტყის პირას ერთ-ერთ პოლიციის განყოფილებაში დათვი მივიდა. ეხლა პირობითია და თუ შეერთხო ხომ